ქართველთა განმანათლებლისა და მოციქულთა სწორის წმინდა ნინოს ხსენების დღე აღინიშნა ბოდბეში. დღესასწაულთან დაკავშირებით წმინდანის სახელობის ტაძარში საზეიმო წირვა აღევლინა. ღვთისმსახურება ბოდბელმა მთავარ ეპისკოპოსმა იაკობმა სხვა სასულიერო პირებთან ერთად აღავლინა. წირვაზე ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძრის სამრევლო სკოლის გუნდმა და ანსამბლ დროშიონის წევრებმა საგალობლები შეასრულეს. ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ მღვდელმთავარმა ტაძარში შეკრებილები დალოცა, დღესასწაული მიულოცა და ქადაგებით მიმართა. სახელითა მამისა და დადისა და დასულისა წმინდისა და ჩვენთან არის ღმერთი. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა გაგახაროთ, ღმერთმა სული წმინდის მარეთ აგავსოთ და ყველას გილოცავთ ამ ერთ-ერთ უდიდეს დღეს ჩვენი ქვეყნის დღევანდელობაშიც და მომავალშიც და ღმერთმა თავისი მადლი და წმინდა ნინოს ლოცვა-კურთხევა, დედა ღვთისმშობლის ლოცვა-კურთხევა არ მოაკლოს ჩვენს ქვეყანას, ჩვენს სამშობლოს, ჩვენ საქართველოს. საოცარია მართლაც წმინდა ნინოს ცხოვრება, იცით რომ ძალიან პატარა ბავშვი იყო, ფაქტიურად ციფრიფანა გოგო იყო და საიდან სად ჩამოვიდა, ხო? ჩვენ ახლა ტრანსპორტით გადაადგილება გვიჭირს ხოლმე და წამოვიდა და როგორი ქვეყნები არ გამოიარა. და როგორი სურვილი ჰქონდა საქართველოს ჩამოსულიყო და ის უდიდეს სიწმინდე ქრისტეს კვართი მოელოცა, იცით რომ მხოლოდ მან ჩამოაღწია, ვისთან ერთადაც წამოვიდა ზოგი სადმოკლეს, ჩამოაღწია აქ და ჩამოგვიტანა ღვთისმშობლის ლოცვა-კურთხევაც, სანამ იარსებებს მეორედ მოსვლამდე ეს სამყარო, საქართველო და ქართველი ადამიანი იქნება მარად და მარად. ეს უნდა ვიცოდეთ და ეს არის ფაქტიურად ჩვენი ერისთვის უდიდესი ლოცვა-კურთხევა და ეს არ დაირღვევა არავითარ შემთხვევაში. ამიტომ გვექნება ხოლმე როგორც ნერბედობის ჟამი, ისევე სასიკეთო ჟამი და აუცილებლად ქართველი კაცი გაიხარებს იქ, სადაც არის მისი ადგილი. მისი ადგილი დედამიწაზე საქართველოშია, ყველამ რო ვიცოდეთ. ქართველი თუ ხარ, ნელბედობის ჟამ შეიძლება გახვიდე საქართველოდან, თუ ქართველი ხარ და დაბრუნება შეგიძლია, თუნდაც უჭირდეს შენ სამშობლოს, უნდა დაბრუნდე. იმიტომ რომ მილიონობით კაცი ვცხოვრობთ, 4 მილიონამდე კაცი ვცხოვრობთ და აბა ჩვენ როგორ ცხოვრობთ, ხო? ჩვენ ხომ არასდროს არც თქვენ ალბათ არ გიფიქრებთ იმაზე, რომ სამუდამოდ დატოვებდით საქართველოს. სამუდამოდ დატოვებთ მაშინ, როდესაც ღმერთთან წავალთ. მანამდე ხო? ღმერთმა კარგად გამყოფოთ და ეს სურვილი ყველას უნდა გქონდეთ საქართველოში დაბრუნების. საოცარია წმინდა ნინოს ისტორია. არ შევეხები ყველამ ვიცით საქართველოში და ჩვენი ერის როგორ გავს, ჩვენს მოციქულთა სწორს. აბა შეხედეთ რა, 4 მილიონი არა ვართ, რა 3.700.000 ვართ. უცხოეთში ხშირად უთქვამთ ჩემთვის. ძლიერ თამა ქვეყნისად რომ რა არისო, რა 4 მილიონიც არა ხართო და ყველგან თქვენი ხმა ისმისო, ხო? მასეც იქნება რა, სანამ მიარსებებს. ეს სამყარო აწი ქართველის ხმას ყველგან გაიგებენ და ყოველთვის გაიგებენ. რატომ ხდება ეს რა? მარტივად აგიხსნით ძალიან. სადმე დიოდა წმინდა ნინო? მოელოცა და ედიდებინა უფალი, ხო? ედიდებინა უფალი და მართლა ჩამოვიდა აქ და ნახეთ რა მოხდა რა, დაემხო კერპები. სახელმწიფო რელიგიად გამოცხადა, ხო? მირიანი და ნანა გაქრისტიანდნენ, მთელი ერი გაქრისტიანდა, ხო, მთელი ერი გაქრისტიანდა, მანამდეც მოციქულებს ჰქონდათ ნაკადაგები, ჩვენ ისე არა ვართ, რომ მარტო მოციქულთა სწორს ეკადაგა, მაგრამ ჩვენმა დედამ საბოლოოდ გაგვაქრისტიანა და თვითონ ნახეთ რა, ჩამოვიდა ღმერთი ედიდებინა, მადლიერება გამოიხატა ღვთისადმი და როგორ განადიდა. არა მარტო ქართველებისთვის არის დედა და დედა მარტო ჩვენთვის არის პრინციპში, არამედ სხვებიც განადიდებენ და შეხედეთ
ათასობით ადამიანი ყოველდღე მოილოცავს რა რჯულისაც არ უნდა იყოს მოდის და მოილოცავს. რატომ არის საქართველოზე ასე გადაკიდებული არა მარტო თქვა ჩრდილოელი მეზობელი, არამედ დასავლეთის პირდაპირ თქვა რა, როგორც გვექცევიან, ვისგან არის მოსაწონი. არავისგან არ მოვიწონებ, ვინც საქართველოს უდიერად ექცევა რა, ჩემს არ არის ავტორიტეტი, რომელიც საქართველოს დაუპირისპირდება რა. ჩვენ ვართ ქართველები და ჩვენი თავის ფასი უნდა ვიცოდეთ. თავისი არ ჩავთვალოთ, ჩვენზე უკეთესები ვართ, მაგრამ არც არავინ არ არის ჩვენზე უკეთესი, მაგის ვიცოდეთ რა, კარგად ვიცოდეთ. რა მოინდომა ღმერთმა ჩვენით ქართველებისგან? ერთი რამ ვერავინ ვერ დაგვშის ისოდეთ რა ეხლა რა, აი გავახანით და თვითონ ნახავთ როგორი გამარჯვებულები გამოვათ ღმერთით. იმიტომ რომ ღმერთმა აჩვენა რომ დარჩა ის ერი რომელიც კვლავ და კვლავ მიუხედავად მრავალი ძალდატანებისა, ძალადობისა, ცუდად მოქცევისა თუ რა ადიდებს ღმერთს. არ მიუტოვებია ღვთის დიდება, არ მიუტოვებია ღვთის მადლიერება და რატომ აკეთებს ამას ღმერთი? იმიტომ რომ აჩვენოს რომ რაც არ უნდა გიჭირდეს თუ ღმერთის იმედი გქონდა ყოველთვის ღმერთის შეგეწევა. აი პანდემიის დროს ერთადერთი ერი ვიყავით რომელიც ეშმაკს არ დაემონა პირდაპირ გეტყვით რა. უკრაინა რუსეთის ომი არაფერი არ არის იმასთან რაც იყო პანდემიის დროს. ღმერთს ებრძოდნენ ხო? ღმერთს ებრძოდნენ რა. მე იმაზე არ მომგებ რა ქვეყნებს და იმას შეშინდნენ და შიშმა ხო? ჩვეულებრივი ამბავია რა. ადამიანის შიში უნდათ რომ გადარჩენილიყვნენ, მაგრამ ქართული კაცს ღვთისდიდება არ შეუწყვეტია. თან ერთმანეთს უფრთხილდებოდით და ეკლესიიდან ერთი შემთხვევაც არ ყოფილა. აი რა დიდია უფალი, დიდხარ შენ უფალო და საკვირელ არიან მართლა საქმენი შენი. ერთი გავრცელება არ ყოფილა. ჩვენი მამები რომ ნახულობდნენ ბევრი გარდაიცვალა, როცა მიდიოდან ნახულობდნენ, ჩვენგან არავის არ გადადებია საერთოდ რა. აი თუნდაც ეკლესიაში რომ დავდიოდით, ღმერთს არ დაუშვია და ჩვენ ღმერთი ვადიდეთ და ღმერთი აწი განადიდებს ქართველ ერს. მე ვიღებთ იმას, რაც გვეკუთვნის. აი შეხედეთ რა მოხდა ცოტა ხნის წინ, ხო? რას გვერჩიან. ვერ ხვდებია რომ კიდე ღმერთთან აქვთ ურთიერთობა. ჩატარდა არჩევნები და რა იყო? ღვთის მადიდებელმა ხალხმა თქვით რომ ღმერთი უპირველესია ჩვენთვის, ოჯახი უპირველესია. პატიოსნება უპირველესია. შეიძლება ვერ ცხოვრობდეთ წესიერად, ხო, მაგრამ გვინდა რომ წესიერება იყოს ჩვენთან, ჩვენს ურთიერთობაში, ოჯახებში, საქართველოში თუ მსოფლიოში. ნახა ეს ღმერთმა, ნახა სხვებმაც ნახეს და უცხოეთს რა უკვირს, იცით? ჩვენ ასეთი ავტორიტეტები რომ ვლაპარაკობთო, როგორ ნუ თუ შეიძლებაო რომ ქართველებს სხვა არჩევანი გაეკეთებინაო, ჩვენ არა ვერჩიეთო. როგორ უნდა აერჩიო ვიღაცა, ვინც არ უნდა იყოს, თუნდაც ქართველი იყოს, რა ზებუნებრივი ნიჭი დაჯილდოებული, ან ბალტიისპირელი, ან გერმანელი, ან ფრანგი, ხო? არა, ღმერთზე წინ ვინ დგას? ვინც ღმერთი იხილა და ჩემი ერი ის ერია, რომელიც ღმერთს შეიმესნებს და ძალიან ბევრს ხილულად თუ უხილავად ქონია ურთიერთობა ღმერთთან, კაცთან ურთიერთობამ რა უნდა გააკვიროს? დიადი ქვეყნები, ძლიერი ქვეყნები, რითი ამაყობენ? ზოგს ატომური იარაღი, ზოგს ბირთვული იარაღი აქვს, ზოგი ნახევარ მსოფლიოს ფლობს, იპყრობს ზოგი ის. მთავარი ავიწყდებათ რა. ჩვენთან არის ღმერთი. და მთელი ძალა ღმერთთან არის. ღმერთს ხომ შეუძლია ყველაფერი თუ არა? აი რაც არ უნდა შეგვიტიონა პირდაპირ გეუბნებით რა, ღმერთი არ დაუშვებს. ნუ გამარჯვებულები არ გამოვიდეთ. ჩვენთანაც ეხლა აი დღეს ვინც სხვანაირად ფიქრობს და ირბენენ და ბოლო მიხვდებიან როგორც და მოიხსნენ, იმიტომ რომ დაიღლებიან რა, არ დაიღლებიან და დაუღლით. და ვნახავთ რომ სიმართლე გაიმარჯვებს, ღმერთი გაიმარჯვებს. ერთმანეთს უნდა გაურთხილდეთ.
ვადიდოთ ღმერთი და ღმერთიც განადიდებს თითოეულ ადამიანს და თითოეულ ერს. ღმერთმა მშვიდობა მოგცეთ სამართლიანად რომ მოგვექცნენ, არ მოგვექცევიან თავიანთვის იქნება ცუდი თორე, აბა რასაც ჩვენ გვიტევენ, რა შეხედეთ რა, როგორი ძალადობა, აბსოლუტურად რა, ცალკე 20% წაგვართვეს, ცალკე ავიღოთ მოძალადე ევროპარლამენტარები, რომლებიც აი არასწორს ლაპარაკობენ, მოძალადე ასევე პოლიტიკოსები ავიღოთ. ვერაფერს ვერ დაგვაკლებს. მადლობა თქვა რომ ქრისტიანები ვარ და კიდევ ლოცულობთ რომ იმათაც რამე არ მოუვიდეთ. რომელი ერი წინა გვიდგა, აბა შეხედეთ რა დღეში არიან. რა დღეში არიან თითოეული მათგანი და არავის არ ურჩევ. ღმერთმა ჩვენი ერი დალოცოს, ჩვენი დედა ეკლესია დალოცოს, წმინდა ნინოს ლოცვით გაერთიანოს, გაამთლიანოს საქართველო, ჩვენს უწმინდეს ულოცავ, ჩვენს წმინდა სინოდს ულოცავ, მამებს, დედებს, ეკლესიის მრევლს, საქართველოს მოსახლეობას მიუხედავად იმისა, რა შეხედულებები აქვთ. მაინც ხომ საბოლოოდ ყველა ერთად გავიმარჯვოთ, როგორც ხომ გახსოვთ პანდემიის პერიოდი. და შეხედეთ რა, აი დღევანდელი ოპოზიციური პარტიები და კიდე სამთავრობო ძალები და რო გადაბარგდნენ ოპოზიციაში, ყველა როგორ იყო, ხო? ყველა რას მოუწოდებდა, ეკლესიები დაგვეკეტა და ტელევიზიით გვეჩვენებინა მარტო წირვა ლოცვა. და კაშპიროვსკები ვართ, ვერ გავიგე ახლა რომ რაღაცები ვაკეთოთ. იმიტომ რომ სულიერობა არა აქვს, გამიგეთ? ზოგი ღმერთსაც ებრძვის. აბა გადახედეთ ჩვენ ისტორიას და საბჭოთა კავშირის დანგრევის მერე როგორ იქცეოდნენ. როგორ გვექცეოდნენ, მაგრამ მაინც გავიმარჯვეთ, ჩვენის ხალხი ვართ, გამარჯვებული ეკლესიის შვილები ვართ, მებრძოლი ეკლესიის და თან გავიმარჯვებთ. ყველაზე და ყველანაირ ძალაზე რა, რომელიც ღმერთს დაუპირისპირდება, ქართველ კაცს ვინც დაუპირისპირდება. ღმერთმა დალოცოს სრულიად საქართველოს მთავრობა და მხედრობა, აუცილებლად ოპოზიცია, აბსოლუტურად ნებისმიერი ადამიანი რა. ჩემთვის ეხლა რადგან საქართველოში მაცხოვრებლები ვართ, ყველას ქართველად მოგიხსენიებთ, მიუხედავად ეროვნებისა და იმიტომ ჩვენი მრწამსი ქართულია რა. ვისაც არ გვიყვარს, არ ვიცხოვრებდით აქ. სადაც გვიყვარს, იქ ვართ. ამიტომ უცხოეთში მყოფო ჩემო ქართველებო. მანდედან არ გვაკრიტიკოთ. აქ ჩამოდით, აქ გაგვაკრიტიკეთ, მანდედან არ გაგვაკრიტიკოთ. როგორც ქართველებმა საქართველოსთან გვაკრიტიკეთ რა, ჩამოდით. თუ გავერთიანდებით, რაც პრობლემები გვაქვს, ახალ იმ პრობლემებს ყველა ერთად მოვერევით აბსოლუტურად რა, ვიცოდეთ რა. ერთმანეთთან არ უნდა ვიბრძოდეთ რა, სირცხვილია ეს. ჩვენთან მაინც ვერ გაიმარჯვებთ რა. თუ არა და დაიხმარეთ თერი, რუსეთი, ევროკავშირი, კიდე სხვები და რასაც მოიგებთ, არავის არ გაუღოთ. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა გაგახარო და ძლიერად იყავით რა, იცოდეთ ვინ ვართ. ვისი შვილები ვართ, ღვთის შვილები ვართ. ღმერთის ერი ვართ, დედა ღვთისმშობლის ერი ვართ. ახალი ისრაელი ვართ. ჩვენს გალობლებს, ჩემს სულნათელ ლიას ალაყაიას მოვიხსენებ, ღმერთმა დალოცოს მისი უკვდავი სული. აქ არის ნონა 24 წლის წინ ჩვენთან იყვნენ. ყაზბეგში 25 გალობელთა გუნდიდან იყვნენ, მახსოვს და ნონა არის პირველი ქართველი, აი შეხედეთ. რომელიც მყინვარ წვერზე კაბით ამოვიდა. პირველი გოგონა იყო, კაბით ამოვიდა, შარვლები და რამით კი არ ამოვიდა რა, რომ იცოდეთ რა. ეს არის. მაშინ იქ ბეთლემშიც ვეზიარეთ, ეხლა ქალები იქ ვერ შემოვიდოდნენ ბეთლემშიც ვეზიარეთ და ზემოთ მეუფე ნიკოლოზმა რომ ეკლესია აიტანა იქ გეცოდინებათ იქაც ვეზიარეთ. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა გაგახარო და ქართველები ვარ და მებრძოლი ხალხი ვართ. ისინი არა ვართ რომ ქედი ვინმეს მოუხაროთ. აბა გაიხარეთ, იხარეთ და იხარ დედა თეოდორას ულოცავ,
ჩვენს დედებს ულოცა, ღმერთმა დაგლოცო და ღმერთმა გაგახარო. სადღესასწაულო წირვის დასრულების შემდეგ ბოდბელმა მთავარეპისკოპოსმა იაკობმა სასულიერო პირებთან ერთად წმინდა გიორგის სახელობის ტაძარში მდებარე წმინდა ნინოს საფლავთან სავედრებელი პარაკლისი აღავლინა. აქ შეკრებილები დღევანდელი დღის მნიშვნელობაზე საუბრობდნენ და სრულიად საქართველოს დღესასწაულს ულოცავდნენ. გილოცავთ ნინოობას, ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის საქართველოსთვის ნინოობა. ჩვენ წელიწადში ორჯერ აღნიშნავთ დღევანდელ დღეს. დღეს გახლავთ წმინდა ნინოს საქართველოში შემობრძანების დღე. ძალიან ბედნიერები ვართ, მივიღეთ წირვაში მონაწილეობა, სამების სამეულო სკოლის მგალობელთა გუნდი ვართ, 100 მგალობელი, ძალიან ბედნიერები ვართ, ძალიან მადლიერები ვართ, სრულიად საქართველოს ულოცავთ დღევანდელ დღეს, ჩვენს პატრიარქს ულოცავთ, ღმერთმა ინებოს, რომ მალე გამთლიანებული საქართველოში გვეზეიმოს ყველა დღესასწაული და რა თქმა უნდა ნინოობაც. ულოცავ სრულიად საქართველოს სამუდიდეს დღესასწაულს წმინდა ნინო განსაკუთრებით ძვირფასი არის მთელი ქართველი ერისთვის, მინდა მთელ საქართველოს მიულოცო აქედან ამ წმინდა ადგილიდან დღევანდელი დღესასწაული და მინდა ქვეყანას გამთლიანება წინსვლა და წარმატება უსურვო. აი ამ საოცარი ადგილიდან, სადაც არის წმინდა ნინოს საფლავი, აღნიშნავთ აი ამ ლამაზ დღეს. გილოცავთ, ვულოცავ თითოეულ ოჯახს, თითოეულ ქართველს, მართლმადიდებლებს, სრულიად საქართველოს ამ ლამაზ დღეს და მინდა რომ წმინდა ნინოს ლოცვით, მეოხებით და მადლით ერთიან ძლიერ მტკიცე საქართველოში ვიცხოვროთ. თითქმის ყოველწლიურად ჩამოდივარ ბოდბის მონასტერში ნინოობის დღესასწაულზე. ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის ეს დღე. მინდა სრულიად საქართველოს მივულოცო, მინდა რომ მალე გაერთიანდეს ჩვენი საქართველო და ვიყოთ წარმატებულები. ყველას გილოცავთ, წმინდა ნინო იყოს თითოეული ადამიანის და თითოეული ოჯახის მფარველი. მე თბილისიდან ჩამოვედი აქ რათა მომელოცო წმინდა ნინოს საფლავთან და ყველა მართლმადიდებელს ულოცავს დღევანდელ დღეს. შეგახსენებთ, რომ ბოდბის წმინდა ნინოს სახელობის მონასტერს საქართველოს სულიერ ცხოვრებაში მუდამ გამორჩეული ადგილი ეკავა. სწორედ აქ განისვენებს წმინდა მოციქულთა სწორი ქალწული, ქართველთა განმანათლებელი წმინდა ნინო.